112-ში ახალი ამერიკული პროგრამის დანერგვა დაიწყო, რომლის დახმარებით ოპერატორი მაქსიმალურად მცირე დროში იღებს სრულყოფილ ამომწურავ და რეალურად საჭირო ინფორმაციას გადაუდებელი დახმარების შემთხვევისა და მისი სიმძიმის შესახებ. პირდაპირ ეთერში თამარ კობახიძე გვერდება და ის მოგვიყვება უფრო მეც ახალ პროგრამაზე. თამარ, დილამშვიდობის, რას გულისხმობს ეს ახალი სისტემა? დიახ, დილამშვიდობისა 112-ის სამუშაო დარბაზიდან გიერთდებით, სადაც 24 საათი ოპერატორები მუშაობენ იმისთვის, რომ ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვას უპასუხონ მაშინ, როდესაც ეს ყველაზე მეტად გვჭირდება. იმისთვის, რომ ჩვენს მიერ მიწოდებული ინფორმაცია იყოს სრული და რაც მთავარია დაზუსტებული, 112-ში დაიწყო ამერიკული პროგრამის დანერგვა, რომელიც მსოფლიოში უკვე 25 წელი არსებობს და სხვადასხვა ქვეყანა ამ პროგრამას იყენებს იმისთვის, რომ მოქალაქეების უსაფრთხოება იყოს დაცული. რაც ხება პროგრამას მეტ დეტალებს უკვე გვეტყვის ბატონ გიორგი ასროშვილი, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის დირექტორი. დილამშვიდობის, ბატონ გიორგი, საინტერესოა, რას გულისხმობს ამერიკული პროგრამა? დილამშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს. მინდა აღვნიშნო, რომ 112-ის ფარგლებში 2019 წლიდან დაინერგა ამერიკული პროგრამა პროქა. ეს არის ინციდენტების საპროტოკოლო სისტემა, რაც თავისთავში გულისხმობს პრიორიტეტების მინიჭებას კონკრეტულ ინციდენტებზე. მაგალითისათვის, თუკი პიროვნებას აქვს ტკივილი წვივის არეში და თუკი მეორე პიროვნებას აქვს მწვავე ტკივილი გულის არეში, რა თქმა უნდა, პროგრამა ავტომატურად განსაზღვრავს პრიორიტეტს. შესაბამისად, რაციონალურად ხდება სამედიცინო ბრიგადების გამოყენება და მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ეტაპზე ჩვენ დავიწყეთ სახანძრო სამაშველო პროტოკოლის იმპლემენტაცია, მეორე ეტაპზე დაინერგება უკვე საპოლიციო პროტოკოლი, მესამე ეტაპი, ყველაზე რთული ეტაპი იქნება სამედიცინო ტიპის პროტოკოლი. ეს პროგრამა ხელს შეუწყობს კონკრეტულად თითოეულ ინციდენტზე მყისიერ რეაგირებას, რაც რა თქმა უნდა წარმატებული პრაქტიკა არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე 25 წელია 50-ზე მეტ ქვეყანაში. ბატონ გიორგი, მაგალითი რომ ვთქვათ, დავრეკეთ 112-ში გვინდა სასტრაბო სამედიცინო დახმარება ამ პროგრამის ფარგლებში, ანუ რა იცვლება? კითხვების ფორმა თუ როგორ მუშაობს ეს? პირველი უმთავრესი, რაც ამ შემთხვევაში იცვლება, 112-ის ოპერატორი იძენს ახალ ფუნქციას. წინა წლებში თუკი 112-ის ოპერატორი იყო მხოლოდ ზარის მიმღები, ამ შემთხვევაში უკვე 112-ის ოპერატორ შეუძლია კონკრეტული კონსულტაციის გაწევა, პირველადი კონსულტაციის მიწოდება, რაც რა თქმა უნდა აუმჯობესებს სერვისს და ამცირებს რისკებს გარკვეული გართულებებისაგან. კი ბატონო, მიზნობრივ და არამიზნობრივ ზარებს თუ განსაზღვრავს ეს პროგრამა და ანუ პრიორიტეტებს თუ დაანარგებს ესე? რა თქმა უნდა, დაადგენს პრიორიტეტებს. რაც შეეხება მიზნობრივ და არამიზნობრივ ზარებს, მე ამ შემთხვევაში მინდა აღვნიშნო, რომ 2019 წელი იყო საკმაოდ დატვირთული წელი 112-ისათვის. 4.500.000-ზე მეტი ზარი მივიღეთ ჩვენ. მნიშვნელოვანი არის, რომ ამ რაოდენობიდან 54% იყო მიზნობრივი ხასიათის, ხოლო 46% კვლავ რჩება არამიზნობრივი ხასიათის. ეს არის რა თქმა უნდა უმთავრესი გამოწვევა 112-ისათვის, ვინაიდან მაშინ, როდესაც წამები გადამწყვეტია, შეიძლება რომელიმე მოქალაქე არამიზნობრივად იყენებდეს 112-ის ცხელ ხაზს. შესაბამისად, მე მინდა ვთხოვო მოქალაქეებს მაქსიმალურად მიზნობრივად გამოვიყენოთ 112-ის სატელეფონო ნომერი, რათა თითოეულმა მოქალაქემ ყისიერად და დროულად მიიღოს დახმარება. რაც შეეხება სტატისტიკურ ინფორმაციას, თუკი შევადარებთ 2018 წელს, 2019 წლის მონაცემებს, ზოგადად 112-ში მომართვიანობა 1.200.000 ზარეთ შემცირებულია, რაც კარგი მაჩვენებელია. ესე იგი, ჩვენი მოქალაქეები უფრო ნაკლებად არიან კრიზისულ სიტუაციებში, ნაკლებად ესაჭიროებათ დახმარება და ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ დაახლოებით 13% შემცირებულია არამიზნობრივი ზარები. მაგრამ ეს საკითხი კვლავ აქტუალურია ჩვენთვის და ჩვენთვის მთავარ გამოწვევად რჩება არამიზნობრივი ზარების შემცირება. როგორც თქვით, ეს პროგრამა ხელშეუწყობს, რომ? რა თქმა უნდა, პროგრამა პროქა ხელშეუწყობს ასევე არამიზნობრივი ზარების გაფილტრას და კონკრეტული პრიორიტეტების მინიჭებას. სანქციები თუ არსებობს არამიზნობრივი ზარების განხორციელების შემთხვევაში? რა თქმა უნდა, მოქმედი კანონმდებლობით განსაზღვრული არის შესაბამის სანქციები, როგორც შეურაცხმყოფელ ზარებთან დაკავშირებით, ასევე არამიზნობრივ ზარებთან დაკავშირებით. ხშირად ჩვენი მოქალაქე ღიზიანდებიან მაშინ, როდესაც ოპერატორი სვავს დამაზუსტებელ დამატებით კითხვებს. მინდა სწორედ ავხსნა პროცესი. მაშინ, როდესაც მოქალაქე ოპერატორს აწვის კონკრეტულ მისამართს, ეს მისამართი ავტომატურად გენერირდება დისპეჩერიზაციის პროგრამაში, რაც უზრუნველყოფს შესაბამისი ჯგუფების ინფორმირებას, მობილიზებას და კონკრეტულ მისამართზე გასვლას. მაგრამ დამატებითი კითხვები ჩვენ გვჭირდება იმისათვის, რომ მაქსიმალურად მობილიზებულები ვიყოთ
კონკრეტულ ინციდენტთან დაკავშირებით. ამიტომ ძალიან ვთხოვ ჩვენს მოქალაქეებს, რომ ეფექტური კომუნიკაცია იქონიონ 112-ის ოპერატორებს. და ბოლო კითხვა, ბატონ გიორგი, მნიშვნელოვანი კითხვა. რას გვირჩევთ მოქალაქეებს, როგორ უნდა ვითანამშრომლოთ ოპერატორთან, როდესაც ვრეკავთ 112-ში? ჩემი რჩევა იქნება ყოველთვის ამომწურავი ინფორმაცია მივაწოდოთ 112-ის ოპერატორს, ზუსტად დაუსახელოთ ის ლოკაცია, თუ კი ზუსტად არ ვიცით ლოკაცია, კონკრეტული ორიენტირი მაინც მივაწოდოთ 112-ის ოპერატორს და აუცილებლად უპასუხოთ ყველა კითხვაზე, რათა ჩვენ შევძლოთ, რომ მაქსიმალურად ეფექტური სერვისი გაუწიოთ ჩვენს მოქალაქეებს. დიდი მადლობა ინფორმაციისთვის, ბატონ გიორგი. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ 112-ში ახალი ამერიკული პროგრამა ინერგება შინაგან საქმე და სამინისტროს ინფორმაციით. ამ პროგრამით მოქალაქეების უსაფრთხოება კიდევ უფრო დაცული იქნება. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი ჟურნალისტი თამარ ყობახიძე გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში და რესპონდენტებთან ერთად საუბრობდა 112-ში ახალი ამერიკული პროგრამების დანერგვის შესახებ.